ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ალექსანდრ ვერშბოუ დღეს ბათუმში თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ბაჩო ახალაიამ და ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემ ჟურნალისტებისთვის კომენტარი გააკეთეს და განაცხადეს, რომ კონფერენციის მთავარი თემებია უსაფრთხოება ევროპასა და სამხრეთ კავკასიაში, კიბერუსაფრთხოება, საერთაშორისო უსაფრთხოების მისია და ჩიკაგოს სამიტის შემდგომ სამომავლო გეგმები. შეხვედრა, რომელიც ამ წუთებში სასტუმრო რადისონ ბლუში მიმდინარეობს, მედიისთვის დახურულია. თავდაცვის მინისტრთან, ბაჩო ახალაიასთან ძალიან საინტერესო შეხვედრა მქონდა და მადლობელი ვარ თქვენი სტუმართმოყვარეობისთვის. შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოსა და ნატოს ურთიერთობები, მონაწილეობა ავღანეთის მისიაში და სამომავლო გეგმები, ასევე რეგიონალური უსაფრთხოების საკითხები. ეს ჩემი ორდღიანი ოფიციალური ვიზიტის ძალიან კარგი შეჯამება იყო. ბატონი ვერშბოუ, როცა იყო თავდაცვის მდივნის მოადგილე ამერიკის, ჩვენ მასთან ერთად დავიწყეთ ცალკეული რეფორმები, რომლებიც მიმდინარეობს ჯერ კიდევ საქართველოში და ამ მიმდინარე რეფორმებს კონგრესებს ჰქონდა საუბარი. ნუ იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა, ვხვდები მეტონ თქო მომავალშიც გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა. ჩვენს მახლობლად რეგიონში პრაქტიკულად დღეს ხდება მსოფლიოს მედია. საქართველოს ეს ყველაფერი ცხადი ეხება, საქართველოს როლიც ძალიან გაზრდილია. ამიტომაც იყო, აი ამიტომაც არის, რომ წელს ამ ტრადიციული კონფერენციის თემატიკა უფრო მასშტაბური და გლობალური იყო, ვიდრე იყო აქამდე.